ყველას ბონდური სალამი, მეგობრებო, დღეს იქნება ყველაზე არაადეკვატური ვიდეო და ყველაზე კრინჯული. აი, ამას აქვს ძალიან ჩამოეწელა ქრემოთ. ანუ დღეს მივდივართ უცხო დარბაზში, პროფიტნესში და ვაპირებ პრენკის გადაღებას. ხელი მოკიდეთ ახორი ხელი. ჯერ არ მიაწვეთ მაგას. მიიშვიეთ. სადაც გადავიცნოთ, ასაცრეს ისე რომ არ დაგვეთყოს კუნთები და ნავარჯიშებლობა. ერთი კიდე რაღაცა ეს დაკნევაზე უნდა შეიძლება და ანუ პირველად ვაკეთებთ და სწორად ხო? მონაცემ დავაკეთოთ სხვა კავიკის ბაკი. ბაკავიკები მინდა რა, ძალიან დიდი. უზარმაზარი. ხო, კიდე ხელი ერთი ხელი აქვს. და გავპრანკავს ხალხს, გადავდებ ძალიან კრინჯობებს, მოკლედ ვკითხავთ რაღაცებს თვითონ და საერთოდ არ ვიცით და ვნახოთ როგორ წავა. წავიდეთ აბა ფინგო. წავედით. იმედი არამინ არ ვიცნობს. გამოძი. არა, არა, სულ დაგეთ, ასე უნდა დაგეთ. სექსის ვარჯიშებია ხო სწორედ? კონკრეტულად გაკუთვნილად რომ დაიწყოს კონკრეტულად. ეს კარგი ვარჯიშიაო ეგრეთ ქვის. მოდი მეგაჩვენებ ზურგის ვარჯიშ სწორად როგორ ჩამოწვოთ ხო? ეს რა გვიდა? გჭირდება ზურგი? წელიც გაძლიერდება. ანუ სექსში გვინდა რომ სექსის დროს გვინდა რომ გამოგვადგეთ. ეს როგორი თვევა უკაც რაღაც? ეს დავით რასაც დააწყეთ და ეს სიჩქარეები რომ მოგდება. აქ არმართია ის მიგაც. აქ არმართია, აი და უძნემია ისე. პირველად ვაკეთებ და სწორად ხო? მონასტრო დავაკეთებ ცოტა. რა დამჭატია მონი. მონი ბაკავიკები ავარჯიშ ამით. ოკეი. აა, ეგენი მე არის და მე უფრო სხვა კუნთები და ეს ბაკავიკის ხოა, ბაკავიკებს. ან უკან მომწოდა ჯიმო და მაგიტო ბაკავიკებს. არა და სწორად აკეთებს. გერდი უნდა დაეჭინო. ო, გაიგო. ამ ისე რომ გაჩიტა კამერა. ფარული კამერა. ეგრე მოწვით, როდის მოწვით? რა დროს მოწვით? რა დროს მოწვით და 100 კილოს ვაკაჩა. ანუ აკეთეთ თუ მინდა, აკეთეთ. თქვენ მადუნდულებმა მიიწვია ყურადღება, ძალიან გამოხატულია და ჩვენც გვინდა რომ დავიყენოთ, აი ამას აქვს ძალიან ჩამოეწელა ქრემოთ და რამენაირად რომ გავბეროთ ცოტა. ანუ ჩაჯდომები უნდა ვაკეთოთ თუ რა უნდა ვაკეთებინო? ოღონდ როდისა ეს ნიშნობა? შენის მაგას ნიშნობაზე. მალე. კი, მომენტადელი მაგისტრის სპეციალისტი. თვის ბოლომდე რომ თვის ბოლომდე თქვენ სავით რომ ცოტა გამოვიდეთ. თვის ბოლომდე. თვის ბოლომდე. ანუ ასაკეთებს. პრესი მინდა. ანუ აბა სანამ გავაკეთე. მეგობრებო, თუ გიჭირთ კუნთოვანი მასის მომატება და არ იცით როგორ იკებოთ და ივარჯიშოთ, ზუსტად დღეს Iron Lash-ის არხზე გამოვიდა ვიდეო ამ თემატიკაზე. გადადით და აუცილებლად უყურეთ ვიდეოს. არ დაგავიწყდეთ მისი არხის გამოწერაც, სადაც მაღალი ხარისხის სპორტული კონტენტი გამოდის. ბმული იქნება კომენტარებში. ამ არ გახარს ფიქსე? ჰა? არ გახარს? პირველ ნაცვლად შარ. მართო მიჩინია. არა, ხელი მოკიდეთ აქ ორი ხელი. აი დაიწება და ხეხი აუყოლეთ. ჯერ არ მიაწვეთ მაგას. მიიშვიეთ. თქვენ უბრალოდ გააკონტროლეთ, სწორად აკეთებს თუ არა? ხო. მიგეთ აქ ფაინო. ეგრევე შევი. ისეთი არა. აკა. აი შენ ძლიერი ზურგი და კონდეს საგეთ. ძალიან ძლიერი ზურგი აქვს. და ეს ტრენერი ვარ მე და ფრომი არ მე ტრენერი ვიყავი ადრე არ მეტყობა ისე მეტყობა ისე მეტყობა ისე როგორ დაიხედეთ ეს ფრომი აგი მონას ვაგეთ აი გენეტიკა ხოდი ხა გამოჭე ამას ჩიდავები შე რო ფექსო აწე ვაჩე ხო და ამ დროს უცელში უნდა დაარტყამ რაღაცა ხო უცელში რო ან რო ხელი მოჭიდავის თუ საერთოდ რაღაც ისე ამ მდგომარეობაში ძალიან დიდი რისკია რომ წელი და ისე რა ماشي აკ მაგალითად არაკეთებ. აა ბასკოში ვაკეთები მე ჩემთან. მე ჩემი გამოცდილებაა. ანუ ათიალის მაქსიმალური ქულა. არა, მაქსიმალური არის 14 თუ რაღაც. და ეხა 6-ზე ვივლი? არა, ხო, ეხა 7-ზე ვისი ვიბლი კიდე. ოიცი როგორ გავაჭე. ისე. მე ვიცი კიდე რაღაცა ეს დაკნევაზე უნდა შეიძლება და კიდე გავაჭე. დანამატა. გელი, გელი. ან მართლა შეიძლება ლიპო 6 ეს არის ხველი არა მარკეტინგი გაიწვა გაი როდის ვიტირო პრანკია მეც ხო პრანკს ვირებთ ვიდეოს
არის ის მომგასწრებს. აი გიდა, სადაა მიჭო ჩვენი განა? კარგი. გასკეთებიეს. სერიოზულა? რა იფიქეთ ამინა, ეგრო ვაკეთებდი პრესას. სადაა იკლორზიანი, ხორდიას დაწეკი. შო, ეგ არის. თქვენ ტრენერი ხართ? არა. არა ხო. მადლობა. სოციალურ ცეკო მეგობრებო, მასე დასრულა ჩვენი პრანკი, თუმცა იყო ძალიან რთული ამის გადაღება, იმიტომ რომ ბევრი ცნობდა ფიტნესში, იმიტომ რომ შევარდ ნომერ პირველები ფიტნეს ბლოგინგში YouTube-ზე. თუ მოგეწონათ ეს ვიდეო და გსურთ რომ შემდეგ გავაგზავნოთ და გადავიღოთ მეორე ნაწილი, ოღონდ უფრო სხვა ამპლუაში და სხვა დარბაზში, მაშინ გავაგროვოთ, მოდით, სულ რაღაც 8000 ლაიქი, იმიტომ რომ ეს ახალი კონტენტი არ ვიცით რამდენად გავარდება და მადლობა რა თქმა უნდა, დინამიც მისი არხი იქნება აღწერაში, გადადით, გამოიწერეთ და მადლობა PROFITNESS. და დავამატებ ასევე რომ ანუ არც დადგული არ ქონდა და ძალიან გაჭირდა რა რომ სარგვეცებეთ რა და მეგონი კაი გამოვიდა რა. ჩემი ადრეს კარგი გამოვიდა, თავარია თქვენთვის იყო სახალესო და მოდი ხახვა დაწეროს კომენტარში შემდეგი რომელ დარბაზში გადავიდეთ. და რა ამპლუაში მივიდეთ? ანუ ლოთის ფორმაში მივიდეთ, ან რა ვიცი ბაიკერის თქვენაირჩიეთ და ამას გავაკეთეთ. თქვენი ლაიქები, ჩვენი გადაღებები.